შერეული საბრძოლო ხელოვნების ყველაზე დიდმა ორგანიზაცია UFC მახლახან მათვის საიუბილეო მესამესე შოუ ჩაატარა, რომელსაც გულშემატკივრები დიდი ხნის მანძილზე ელოდებოდნენ. საუკეთესო მებრძოლების დატვირთული კარდი პირდაპირ ცხადყოფდა, რომ ღონისძიება იმედს არავის გაუსრულებდა და ეს ასეც მოხდა. UFC-ის ლეგენდარულ ღონისძიებაზე BMT სპორტისა და კულტურის ჟურნალისტი ირაკლი მოდებაძე მოგვეყვება. ირაკლი, მოგესალმები. საინტერესოა, რატომ იყო ეს ღონისძიება თავისი არსით გამორჩეული, სად ჩატარდა იგი და რა განასხვავებდა მას სხვა შეჯიბრებებისგან? პირდაპირ მნიშვნელობით თუ შევხედავთ, ეს ღონისძიება UFC-ს მესამასე, სულაც არ იყო, ეს იყო 687, მაგრამ ეს მესამასე ნიშნავს იმას, რომ ყურებისთვის მაყურებელს გარკვეული თანხის გადახდა რომ სჭირდებოდა, მათ შორის იყო მესამასე, ამ შემთხვევაში ეს ღონისძიება $80 იღებდა. თავიდანვე საინტერესოდ გამოიყურებოდა UFC 300, რადგან 13 ჩხუბი იყო დაანონსებული და ამ 13 ჩხუბში 12 მოქმედიან ყოფილი ჩემპიონი იღებდა მონაწილეობას, რაც ავტომატურად იმას ნიშნავდა, რომ დიდ სანახაობას კვირდებოდა. თავდაპირველად მთავარი ბრძოლისთვის დანა ვაიტი გვიმზადებდა დიდ სურპრიზს და მაყურებელს აინტრიგებდა, რომ ამ ბრძოლაში ისეთი მებრძოლი მიიღებდნენ მონაწილეობას, რომლებიც მოკლედ ძალიან დიდ თანხებს დაწერდნენ, მაგრამ ეს ასე არ მოხდა და უბრალოდ ქვემძიმე წონის კატეგორიის საჩემპიონო ხამრის ბრძოლა ვიხილეთ. ამ ქარზე მოასპარეზე მებრძოლებისთვის დამატებით მოტივაციას ისიც წარმოადგენდა, რომ დანა ვაიტმა ტრადიციული $50,000 ნაცვლად მებრძოლებს ბონუსად $300,000 შესთავაზა და იმ შემთხვევაში თუ დააფინიშებდნენ საინტერესო თავიანთ მეტოქეებს ან განსაკუთრებულ ჩხუბებს შემოგთავაზებდნენ, ამ თანხას ისინი მიიღებდნენ. ეს ღონისძიება ლას ვეგასის T-Mobile არენაზე გამართა და ცხადი იყო, რომ სრული ანშლაგი ჩაივლიდა, ასეც მოხდა, 20000-ზე მეტი ადამიანი დაესწრო ღონისძიებას და შემოსავალი მხოლოდ ბილეთებიდან $16.5 მილიონ შეადგენდა. სატელევიზიო გაყიდვები ჯერ დათვლილი არ არის, თუმცა ორგანიზაციაში მიაჩნიათ, რომ ეთერის გაყიდვებით მილიონს გადააჭარბებდნენ, ან მილიონ რაოდენობრივად მილიონს და ESPN-მა ამისთვის ყველაფერი გააკეთა, იმიტომ რომ აქამდე თუ 50 საათის განმავლობაში ატრიალებდა UFC-ს რეკლამებს და პრესკონფერენციებს, ამ შემთხვევაში 100 საათი დაუთმო სატელევიზიო ეთერის მთლიანად UFC-ს გაშუქებას. წარსულში უნდა განავითაროთ, UFC 100 2009 წელს ჩატარდა და ამ ღონისძიებამ 1.6 მილიონის სატელევიზიო ეთერი გაყიდა, თუმცა შედარებით პატარა დარბაზში ჩატარდა ეს ღონისძიება, 10000 ადამიანი დაესწრო მაშინ და $5 მილიონი გამოიმუშავა მხოლოდ ბილეთები. შოუში კი ისეთი ლეგენდები მონაწილეობდნენ, როგორებიც ბროკ ლესნერი, ფრენკ მირი, ჯორჯ სენპიერი და 21 წლის ახალბედა ჯერ კიდევ ჯონ ჯონსი მონაწილეობდა და მაშინაც ბონუსად დანა ვაიტმა $100,000 დააწესა. ამის შემდეგ უკვე იყო 2016 წელს UFC 200 18000-იანი დასწრება და ბილეთებით $1.7 მილიონის გამომუშავება, თუმცა სატელევიზიო ეთერი შედარებით ნაკლებად, ანუ 9.9 მილიონი გაიყიდა. ღონისძიებაზე მონაწილეობა უნდა მიიღოს ფოთაშორის კონორ მაგრეგორს, თუმცა მოსამზადებელი დრო არ იყო, რის გამოც უარი თქვა არა და დანა ვაიტი მას $10 მილიონსაც შეპირდა, მაგრამ არ უღირდა როგორ ჩანს. ამასთანავე დოპინგ კონტროლზე ჩავარდა ჯონ ჯონსი, რომელიც ასევე ამოვარდა ქარდიდან და მოუწია 40 წლის ბროკ ლესნერის დაბრუნება ოქტაგონზე, რომელმაც $2.5 მილიონი აიღო მთლიანი ჯამური ღირებულების და ეს იყო იმ დროს ერთ-ერთი უმდიდესი ხელფასი, რაც დანა ვაიტს გადაუხდია მებრძოლისთვის, მანამ სანამ ისევ მაგრეგორმა არ დაამხო ეს რეკორდი. და ფოთაშორის ის უნდა ითქვას, რომ ბროკ ლესნერმა ბრძოლის შემდეგ ჩააბარა დოპინგ ტესტი და ისიც ჩავარდა და მოკლედ შეიძლება ითქვას, რომ ეს ღონისძიება არ გამოვიდა ისეთი, როგორი აფიშაც ჰქონდა მას. აფიშა ძალიან დიდი ქონდა UFC 300-ს, მოდი მიმოვიხილოთ როგორი იყო სანახაობა და მთავარი მომენტებიც. ხადია, ღონისძიება ისეთი გამოვიდა, როგორიც ფურცელზე იყო დაწერილი სახელები და ორგზის ოლიმპიური ჩემპიონის ჯუდოკას კაილა ჰარისონის დებიუტი შედგა ამ ღონისძიებაზე, რომელმაც მახჩობელა ილეთით დაამარცხა კრივის დიდების დარბაზის წევრი ჰოლი ჰოლმი და შოუწინა კონფერენციაზე ისიც გაიხსენა, რომ თბილისის მოგებული გრან-პრი ერთ-ერთი საუკეთესო იყო მის ცხოვრებაში და ვარლამ ლიპარტელიანი ჩემი საყვარელი ჯუდოისტია, ესეც აღნიშნა. ფოთაშორის მერაბ თვალიშვილის უახლოესმა მეგობარმა ალჯამაინ სტერლინგმა წონა მოიმატა და 76 კილოგრამ კატეგორიაში გამარჯვებას შეიწერა საკუთარ აქტივში და აპირებს, რომ მოგვიანებით უკვე ერთან ორ ბრძოლაში ილია თოფურიასაც დაუპირისპირდეს საჩემპიონო ხამრისთვის. თავარი ამბები კი ცოტა უფრო გვიან დაიწყო, როცა ჩემპიონის ხამრის პირველი ტიტულისთვის ჩარლზ ოლივერა და არმან სარუკიანი შეხვდნენ ერთმანეთს და ამ ბრძოლაში გამარჯვებული მიიღებდა ავტომატურად ისლამ მახაჩევთან ბრძოლის საშუალებას და არმან სარუკიანმა, რომელიც ახალ ქალაქში
ჰქონდა დაბადებული და სომხეთის სახელით ასპარეზობს, მოიპოვა ეს გამარჯვება და მიუხედავად იმისა, რომ 1 ივნისს ისლამ მახაჩევს ჩაენიშნა დასტინ პორიესთან ბრძოლა, შემდეგი აუცილებლად უკვე არმან ცარუკიანი იქნება. ამის მერე იყო ბრძოლა, რომელიც MMA-ის გულშემატკივრებს ალბათ არასდროს დაგვავიწყდება. BMF კამარი, ანუ Baddest Motherfucker, ესე იშიფრება ეს. მისი ფლობელი არის Justin Gaethje და დაუპირისპირდა Howell Max Holloway-ს და უშუალო ამ კამარში ისაა, რომ არ არსებობს არც რეიტინგი ან რაიმე კრიტერიუმი, რის გამოც შეიძლება დაიმსახურო ამ კამრისთვის ბრძოლა. უბრალოდ არჩევენ ორ გამორჩეულ მეტოქეს და ერთმანეთს აჩუბებენ, ვინც სანახაობრივად გამორჩეულ ბრძოლებს თავაზობს. მოკლედ, პირველი რაუნდში ცხვირი გაუტეხა Max Holloway-მ Justin Gaethje-ს და შემდეგ მთელი ბრძოლა Max Holloway-ის კარნახით მიმდინარეობდა და ბოლოს მეხუთე რაუნდში უკვე ყველაფერი გადაწყვეტილი რომ იყო და Max Holloway 7 გამარჯვებას რომ იწერდა, გადაწყვეტა რომ ოქტაგონის ცენტრში გამოეწვია Justin Gaethje და აი ესე უმისამართო ხელები ექნიათ და ისე დაესრულებინათ სანახაობრივად ბრძოლა და ამ უმისამართო ხელების ქნევისას ისეთი მოხდა Justin Gaethje-ის რომ უკანასკნელ წამზე ბოლო მეხუთე რაუნდის უგონოდ დავარდა და ყველაზე გვიანი ნოკაუტი ჩაიწერა Max Holloway-მ UFC-ს ისტორიაში. მოკლედ დანავაითი გაგიჟებული იყო საერთოდ და ისე მოხდა რომ ბრძოლამ 300,000 მიიღო ბონუსად, როგორც საუკეთესო ბრძოლა ღამის და ამასთანავე 300,000 ცალკე კიდევ დამატებით გადაუხე და Max Holloway-ს. მოკლედ ამის შემდეგ უკვე ორი ბრძოლა ისეთი გამართა, რომელმაც დიდი სანახაობა ვეღარ შემოგვთავაზა, ალექს პერეირამ საკუთარი კამარი დაიცვა და იგივე ქნა ჟანგველი, მაგრამ უნდა აღინიშნოს ის, რომ ღონისძიების შემდეგ დანა ვაიტი დაგვპირდა, რომ 29 ივნისს მაიკლ ჩენდლერი დაუპირისპირდება სამწლიანი პაუზის შემდეგ კონორ მაკგრეგორს და უნდა დაველოდოთ დიდი მაკის დაბრუნებას ოქტაგონზე, რომელსაც გულშემატკივრები უკვე წლებია ველით. კი, ასევე ველოდებით ილია თოფურიას ბრძოლას Max Holloway-თან სავარაუდოდ, რადგან ვოლკანოვსკიმ ცოტა უნდა დაისვენოს ორი ზედზედ მიღებული ნოკაუტით.